ზაფხულის ცხელი სეზონის მიუხედავად თბილისში დარჩენილი საზოგადოება ან მსოფლიო ჩემპიონატის მატჩების ყურებით ირთობს თავს, ან საღამოობით კაფე ბარებში ატარებს დროს. Karaoke bar jelsominoში ესტრადის მომღერლები შეიკრიბნენ და თავიანთი ვოკალური მონაცემები ცოცხალი შესრულებით წარმოაჩინეს. Მომღერლებს არც ჟურნალისტები და კლუბში მისული სტუმრები ჩამორჩნენ. Karaoke-ს სტუმრებს აკომპანიმენტს დათო ილურიძის ბენდიც უწევდა. Ჩემი ყველაზე საყვარელი ადგილია, ყველაზე კარგად ვერთობ კარაოკეში, იმიტომ რომ როგორც მინდა, რასაც მინდა, ყველა სიმღერას ვბედავ, რაც კი ცხოვრებაში მიოცნებია რომ მიმღერა, მით უმეტეს ჯელსომინოში, სადაც არის ბენდის თანხლება და ბეკ ვოკალი, რომელიც ყველაფერში გეხმარება. Ჩვენ გვერდისა ესეთი მაღალი ხარისხის караоке. Და ანუ ძალიან ისე მომეც ყველა, ანუ მე პირადად ვაპირებ რომ ყოველდღე ვიარო. Მე არ ვარ მომღერალი, მე ვარ ჟურნალისტი და ტელეწამყვანი, მაგრამ სიმღერა ხო ყველაზე გვიყვარს და შესაბამისად караоке არის ფანტასტიკური გამოსავალი, ოდესაც გულს უნდა სიმღერა, მაგრამ ხმადას მე მანდამანის არ გაქვს, ამიტომ მიდიხარ მეგობრებთან ერთად караоке-ში და აიქ უკვე აიწყვიტე, წავიდა! Мамалюба, давай, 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 мамалюба, давай! Ეს სიმღერა იყო დღეს ჯელსომინოში და ძალიან მომეწონა.